The European Youth Olympic Festival, Tbilisi 2015, is another step. Ექვსი თვე რჩება თბილისის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის დაწყებამდე. ნაწილი სპორტული ობიექტების მშენებლობა ჯერ ისევ საწყის ეტაპზეა. Მოესწრება თუ არა ფესტივალისთვის ობიექტების ჩაბარება ჯერჯერობით უცნობია. Როგორც ოფიციალური პირები ამბობენ, ყველა სპორტული ობიექტის მშენებლობა გეგმა გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს და მაისის ბოლომდე შეჯიბრებების სამასპინძლოდ ყველა ობიექტი მზად იქნება. Თუმცა ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ზოგიერთი ობიექტის დასრულების ვადა რამდენჯერმე გადაიდო, რასაც თბილისის მერიაში სადასტურებენ. ძირითადად ობიექტების შემთხვევაში პრობლემა იყო ელექტროენერგიის მომარაგებასთან დაკავშირებით, რომ დენი მიდის ყოველ ობიექტთან, მაგრამ სიმძლავრე არ არის საკმარისი. ჩაბრების ვადებმა ცოტათ იქ შემთხვევაში გადაიწია, მაგრამ ეს არ წარმოადგენს არანაირ პრობლემას. სამშენებლო ობიექტებზე მშენებლობების გაჭიანურების გარდა სხვა პრობლემებიც დგას. Მუშა ხელისთვის ანაცხაურების დაგვიანება და ხელფასების გადაუხდელობა. Ამ მიზეზით მშენებელთა ჯგუფებმა რამდენჯერმე მიატოვეს ახალ დიღომში მდებარე ფრენბურთისა და ტანვარჯიშის მშენებარე ობიექტები. Კომპლექსებს კომპანია გუმბათი ჯგუფი და შპს აისი აშენებენ. Ტენდერში სხვა კომპანიების მონაწილეობის გარეშე გამარტივებული შესყიდვების წესით თბილისის მერიამ ამ კომპანიებს მშენებლობებისთვის ჯამში 10 მილიონ ლარზე მეტი გადასცა. ჩვენ ვცადეთ კომპანიებთან გაგვერკვია, თუ რატომ დატოვეს მშენებლებმა ობიექტები, თუმცა ჩვენ ზარებს არ უპასუხეს. ჩვენ რომ მოგშავდით, დიგომში არის ფრენბურთის მოედანი, კომპლექსი არის, ოლიმპიური კომპლექსი. ვლეწოდით გარედან, ფასად ნახია რომ ჩაბარებული არ არის. დაიწყა ფასადი და არიზნება ფული. ხელი შეკრულება არაფერზე ადამიანებს უბრალოდ მივეს დიატოვის კონსორციუმში წაიღო, იქით არის გავფონდით, ვარ გავფონდით. ნაცნობ შემთხვევაში იყო ტენდერი გამოცხადებული, იყვნენ კონტრაქტორი მშენებელი კომპანიები, ქვეკონტრაქტორები, ეს უშუალოდ მათი კომპეტენცია არის და არა ჩვენი. ფრენბურთის მოედანს, ისევე როგორც სპორტული ობიექტების უმრავლესობას, ქალაქის მერია აფინანსებს. უნივერსიტეტის ქუჩაზე სპორტის სასახლესა და ახალ დიღომში მდებარე სათურაო აუზს კი სპორტის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი კომპანია სპორტმშენ სერვისი. სპორტული ობიექტები გეგმის მიხედვით 21 მაისამდე უნდა ჩაბარდეს. მიუხედავად ამისა, 4 თვით ადრე სათურაო აუზი მოპირკეთების, სპორტის სასახლე კი ჯერ კიდევ საწყის ეტაპზეა. აქ შემდებო სპორტის სასახლე, რომლის ბიუჯეტი შეადგენს 17 მილიონს, სამუშაო მიმდინარეობს გეგმა გრაფიკით, უკვე რამოდენიმე დღე ჯანდებოდა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტიდან ზედამხედველები, რომელმაც შეამოწმოს სხვადასხვა შემოვალადები ჩვენ შენობასთან ერთად და ალბათ გეგმავე მოახლოს მომავალში, სანამ მოხდება საბოლოო ჩაბარება, აუცილებლად ჩამოვლენდა დაბედულ ქალიან გასკვნას. შენებლობის მიმდინარეობა რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრმა და ქალაქის მერმა მოინახულეს. მათი პროგნოზით, ოლიმპიური ფესტივალი ექსესების გარეშე ჩაივლის.